მოდი მომიყევი რომელიმე ეპიზოდი შენს ცხოვრებაში, რომელმაც კვალიც დატოვა და არ დაგავიწყდა. კი. მოდი აი ზუსტად ესეთი პერიოდი არის 90-იანები, მე თქვენ დავიწყებ. ეს ეპიზოდი, რომელიც დღემდე გრძელდება ისე ჩემ ცხოვრებაში, ეს იყო 1994 წელი, ზუსტად რამდენ ერთი თვით, ალბათ 1-2 კვირით ადრე, სანამ მე გადავწყვიტე თქვენგან გასხვებით წავედი ემიგრაციაში. და ვარ ეგრეთ წოდებულ ძველ პეროვსკაიას ქუჩაზე, დღეს არის ახვლედიანი, ხო? ეს ქუჩა. და იქ იყო ერთადერთი ნამცხრობის ესეთი ადგილი, სადაც იყიდებოდა უგემრიელესი ნამცხრობები და ესეთი ფანჯრიდან იყო ხოლმე ესე. ხო, რა მოგაწოდო, ესე რომ გადმოწოდნე ხოლმე თასხო და იქიდან ესე გადმოწოდება რაღაცა იმების და ესე და მივედი ესე და ხედა უცებ მოვიდა ბიჭი ესუფთა ცეცხლებს როყრის, ხო იცი თვალები და ესე დასამახსოვრებელი თვალები აქვს და მე ვიყიდე ყველაფერსო. ხავი და ხეხა მე ვიყიდე ხე ცოტ მიჩვეული ვიყავ ცოტა განებივრებული გოგოვი ყავ ისეთი პაკონიკების გან მაგრამ ნახა ეს რაღაც ამიტომ არ თავდება და მყავს რაღაც ესეთი ძველი ადრე ესეთი მოსკვიჩები იყო რენო და ივსება და ივსება ეს ჩემი მანქანა და გადმოაქვს და გადმოაქვს ყველაფერი თუ რამე ნამწვარი იყო თუ რამე სათამაშო იყო თუ რამე ნივთი იყო თუ რაც კი იყიდებოდა გააავსო ეს მანქანა და მე ვდგევარ ესე სახტად უყურებ ამას და ვიცი ხი რა გავაკეთო არ ვიცი ეს იცი რა და დავიწყო ცოტა უკმაყოფილებად იცით რა ძალიან გთხოვთ დამანებეთ თავი რაღაც თქვენი სახელი თუ შეიძლება არა არ გეტყვი აი ესე აი საცხოვროთ არა არ გეტყვი აი ესე გადაივსება მანქანაივსება და არ ვიცი რა ხდა ხო არ გადმოუყარი gare და დიდი მადლობა და დახვამდეს ესეთი ძალიან გაბრაზებული სახე დავჯექი დავკოკი მანქანა და წავედი წახვედი საჩუქრებით გავიდა რაღაცა რამდენიმე დღე და ჩემი მეგობარი მირეკავს რომ დალიო მოკლედო რაკენიო ამ ორი დღის წინო იქო ერთი ისა რა ქვია ბიჭი გაიცანიო შენო და იმას უნდა შენი ნახავო და მე ვთქვი მე საიდა მომძებდა თქო და გაგეცინება ხო მიღწევსო ეს საერთო მეგობარი ყოფილა თურმე მე აღმოვაჩინე რომ იცი რომ გაგო გავიცანიო ქუჩაში გავგიჟდიო ახლავე ხა იმან გამოიდო თავი ახლავე წაგიყვან გაგაცნობო ასე და ასე და ეს მეუბნება გამაცნო დიდი სამი და არ მე ვთქვი მე მივდივარ მეთქი ამერიკაში ერთკვირაში ბილეთები ავიღებეთქი და უკვე მივდივარ და როგორ მიდიხარ მივდივარ მიყვარს ჩემი შვილი და მივდივარ მეთქი იქ უნდა დარჩე გავაგრძელო ცხოვრება არა არ წახვიდე უღუდა აი ცოლად გამომყევიო გეხვეწები არ წახვიდი არ აი დარწმუნებული ვარ იქ ვერ გაჩერდებიო. კიცე უარით გავისტუმრე და ნუ მე ჩემს საქმეები გავაგრძელე და წავედი ამერიკაში. ნუ გავიდა 8 წელი ზუსტად და რაღაცა პერიოდები ხო ჩამოვდივარ საქართველოში. ერთ-ერთი ესეთი ჩაბოსვლა არის, ეს იყო 8 წლის მერე. კარებზე ზარია და ისე ბატონი მოვიდა და მეუბნება დალიო გამოდიო წავიდეთო, ვისა რა ქვია, დავდეთო, იმიტომ რომ ამერიკაში მივდიოდი. და დავჯექით იქ რაღაცა სუფრაზე, რაღაცა საფერძველებს სიცხის და ამ ჩვენ საერთო მეგობარს ჰქონდა ესეთი ჩვევა, სადაც ერთად დავჯდებოდით ხოლმე სუფრაზე. სულ იძახდა ხოლმე, მე მაგარ იმაში ვარო, რა ქვია, მოგებაში ვარო, იმიტომ რომ დალის პაკონიკებიო, მე ჩუქნიანო მანქანასო, მოკეთო ყველაფერზე მიდიანო, ოღონაცო დალისთან ერთად სადმე დამინახონ და სახე ამას ისა რა ქვია ამას რო ყვებოდა ხო მე მეგონა რომ ნუ გადაობდი იმიტომ რომ სულ გადაავს ეს ბიჭი და რა ხა ნუ იღადავს არ ვაქცევდი ყურადღებას ხო და დალი აი ეს მე კი არ გატყუებდიო მართლა ასე იყო მოკეთო ამ პიროვნება რომელიც შენ გაიცანი 8 წლის წინ ასე და ასე ამ დღეს და უცებ მაგზენდება ეს ეპიზოდი და ესე უყურებ და მე რა მეთქი და თან ეს გაკვირებული ვერ ვცნობ და ხა 8 წელი გავიდა და აღარ მაგ ხო და ესო მანქანაო გიყიდაო მე მომოცავ და მითხავ დალი ვერ გაძლევსო ამერიკაშიო და ესო ერთ თვეში დაბრუნდება და აი რომ გაიგებ რომ ჩამოდისო პირდაპირ ტრაფთან დაუყენეო და მე ესე ის კი არა რაღაცა სადარ ჩემ მანქანა გიყოფი აი ესეთი ადამიანი რომელიც 8 წელიწადი ელოდებოდა იმას რომ მე როცა მომიხელთებდა ისევ საქართველოში დღეს ის ჩემ მეუღლეა. აი მართლა? და როზმანი რო არა? მე დღეს არ ვიქნებოდი საქართველოში, ალბათ დარჩებოდი სულ და მიხარია, რომ მე ისევ დავბრუნდი ჩემს ფესვებს. ასე შეგინარჩუნა სიყვარულმა სამშობლო. ნამდვილად. ეს დაბარ. სამშობლო შეგრა. აი ბატონო ზუსტად ეგრეა.